მიიღე მონაწილეობა საკონსტიტუციო ცვლილებების განხილვაში. იმასე ნაკლებს რამდესაც ისაუბრებს. იმასე ნაკლებს გიგულებს დაგვა გაფაჯილი პოლიტიკოსი გეუბნები. ბატონო ამირან, თქვენ ბატონო ამირან, ბატონო ამირან, თქვენ პოლიტიკოსი ძარათავს რა. არ თამა პრეზიდენტი და თქვენ პოლიტიკოსი ძარათავს თქვენ საფხურები თქვენ ცხოვრებით. თქვენ პოლიტიკოსი ძარათავს. მე ვარ მე-14 საჯარო სკოლის პედაგოგი თინათი გოჩელაშვილი. ძალიან თქვენ ჩემ კითხავს უნდა თქვენ უპასუხოთ. მე ამიტომ ამა დაგმოსო. მაგრამ თქვენგან არაფერი მიგწნია და მაგათიეთ ახლა მე კარგი ვარ, ცუდი ვარ თუ საშუალო ვარ, ამას ჩემ ზურგს უკან იტყვიან, მაგრამ იმის ღირსი მაინც არ მიყავი 9 წლის განმავლობაში ტრანსპორტის ფული რომ მაინც გეჩუქებინათ. ბატონო ამირან, რომელიც წლების მანძილზე ჩუმატიო და აქ ადამიანს შემოსუნდა, ადამიან არ გადგონია ფექსზე და არ შეწინააღმდეგებია თქვენი ფასურზე, თქვენ და არ მისიამუნა, ეს არ არის სწორი, ჩვენ საზოგადოება ვართ. საზოგადოებას უნდა უსმინოთ. მაგათი თქვენ მაგ ხეთხათ აკეთებს საქმეს, მაგრამ ხალხი გაიწყდებათ. შეიძლება ამ ჯგუფმა, ამ საკრებულმა, რომელმაც დააგრია ქალაქი მთელი 9 წლის განმავლობაში, კიდე ამას მოთხოვთ, რომ თქვენ კიდე დაგვეხმაროთ. შეიძლება ამის გაკეთება, შეიძლება ამის მოთხოვნის დაკეთება. ეს არ არის საკრებულო. გასაგებია, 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 აი ეს არის